გეუბნები არ არის სამლარიანი. ჯერ მარტო ყუთში მივეცი 5 ლარი. როგორ არის სამლარი? სულ რაღაც რვალარიანი საჩუქარი გამოდის 30 წლის იუბილეზე. რა ცუდია? და მე მშობელ დედას ქორწინების 30 წლის თავზე, აი ეს ვაჩუქო? დედა შენს მიუტანეს? იცი რა, მე გეტყვი ხდა ერთს რა. თავარია დედა შენს მიგვალ თუ არა? ჟენი მაკარონის ის იყო ეს. ხილა ბიჭოკა. გამოშთა შვარი ხალხა გამოშთა. ბიჭო, პორნო ფილმებს ჟურია. ზატო გაიცინე ჯეგენერატო. ზატი გადაიბი. აი ჩუ. ჩუმე, სემ თამოცე. ამზადეულო. სცენა ერთი დუბლი. ჩუ. სამზადეულო დუბლი. სამზადეულო სცენა ერთი დუბლი 2. ხო. სამზადეულო დუბლი. კაი ხო. გაჭედა წავიდა. აი დედის ყავა წავიდა. და იცი რა გასა. მოდია, მოდი. მე ვიცი. სამზარეულო სცენა ერთი დუბლი 2. მიდი. მოჭი რაღაცა სუნ. რაღაც გემრიელს წავს ვიღაც. აა? აა, უნუშაძეები წავენ იმას ქათამს. ვინ უნუშაძეები წავენ ქათამს? კაცო, უნუშაძეები არიან ვიზები, რა ქვია. ან დამავიწყე ეს სახე. რა ქვია კაცო ხორცი არ ჭამ. სახეა? თო. გეტყოდი, მაგრამ მე სულ დამავიწყე. და მე გეტარიანები. გამოდის ამ ფილმის მეპატრონე ბატონი ლევანი. ხო. ხო და ამბობს სლოგანს. ასე ამოვნეთ კუჭის ხულაბა. მირთით ჩვენი. მუდამ ხულაბა. ვისიცი? ტექსტი ვიცი? არა, არ მიხედებ, ხედავ მე. არ მიხედებ. არ მიხედებ, რა გიჩაღე. საერთოდ გეკადრება ეხლა. სოფელში ვაკეთებდით ხოლმე ასე სოფელში. სოფელში ქვას იწყავდი თავში? ასე როი ყალყურიდან გამოდის მე წყალი. აა. ხო. ეტყობა ხშირად შეგდიოდა. იცი რა ქენი, კატე? ხო. არ დავსოს და ყველა შეbrunდა. კეთუშ. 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 კეცინაოს. ძინა. აჰა. ნატრო სილი ახლა მოდი კოკო. კეთ დაგოდეს საძინებელი სცენა 2 დუბლი 1. ჩემბრალი არ არის. დაიწყო ულოშების ძმაცუნი. არა დაიწყება სადმა კუბაში. გამოსავალს ვერ პოულობ და თავის მოკლაკიდა. საყვარელ ადამიანმა მიგატოვათ. უშეშინდებით. ბეტმენი არასოდეს მიგატოვებით. ბეტმენი. კოტე 2013. ჩემო სიხარულა. ო გამშვიდეთ მეტი. ო კარგად დამამშვიდე. აჰა. კოტი გაღებული ზღვა მოდის, დამამშვიდე. აღებული არადობი.
ჩვენა შენ ძალის ახარ. რაღაცას ფიქრობ და ანუ ზედა ციცხე ხოფ და შენ ცუდად ხარ. როგორ გეკსიცხ მანახე აბა? 38 მაგ. ხო და ხო ჭული ხარ ეს ხოლები და თან ის ცოტა გადაგძალებს შუქ შეძლე. შეხემოში ძიცხე ხო? შეიძლება რომ დაგძაგებდეს. შეხემოში ბიზე. შენ ციცხე არ ხოლეთ. იგვინე. წავიდა. ხახო იწერება და მასალა ბუშტებდა. ნახე. დავასალ ფილიქტეს ყველაფერი უფრო შეგადრებია და. მასალა შეგო მილის ჩაიწერება. გიძახს მასალა ბუშტებდა. რაღაცის სხვა. შეიძლება. მაგეცინება. ან გამოასალე. მაგეცინება ხახო. როგორ დაგიჟდით რა? სიცილი. სიცილი ზია. აი, მიდი ხო. ძალიან გიყურებ, всё. მაგრამ მიჩქარება. სიმღერები ჩასწერე, მისი ბავშვი ვიდეო. რა დაგიბრუნდა? რომ ჭირდა მგონი ვირუსი გადავდე. ვაციებს. აი ეს. ეს თარიე მეტი. ეს რა? მეტი თარიე. შენ შეიძლება. რა? ნახში. ნიკოს მოდექსტო ეს ნახში რა პატიკა და მაშინ მეორე მიეც. ამასვა და მაგით ვაცა. ეს ვაში და მასვა. შეცვლი სერიალი მისი. და ვიცი ეს მასწოდით. ო ეს კარგია. აჰა ეს. და თარიე კარგია გიშულის ჩემი წამალია. მიდი. კოდი გნახშირია ეს რაც მინდა. უფ. არი? ნახშირი. ოხ. ეს ნახშირი. აჰ, ჩემი წამალი თარიე და. ეს ხო დავლიე. კარგი შოდა. აჰ. მიიレ ძაღჟო. ჩაინი. ჩაინი კარა. ოხ. კაროჩე. რაშვები? რაშვები? მესიჭერ ხო? მესიჭერ ხო? მესიჭერ ხო? ა საყვარელო სულს იყო. ეხლა ცოტა წავისხებს. რა ვნა? წავისხებს. ეს გადახსილებული ქალი მინ არის. მის ძუჯებში და ჩაურდავს თავი ეკოს იმას. მაზრიშვილს. პიჩას გამი სიტყვა ჯუჯუებში. ჯუჯუებში. აღ კარგავა სწორი აი აღარ აფრით. აუ კოტიკო, იცი რა მაგარი კონცერტი იქნება. ეხეთ შეიძლება თურმე ბუნებაში წიგნის კითხვას აი ძალიან ამშვიდებს ადამიანს. ბოდიში თავიდან ეგრევე გადავაბავ. ნუ დარდო მაგაზე კოტიკო, შენ თუ ეგრე გააგიძებს, მას სხვა იქნება შენ კორტეჟში. რა თქვი? სასწაულ იქნება 30 წლის იუბილე. წამოადე. თუში. ბათუმში რო არ მოიფიქრო ეგ რეკლამა არ შეიძლება? თბილისში რო ჩავალთ შენ მოიფიქრებ რეკლამას აბა? სხვათა შორის, შენი მოფიქრებული რეკლამებიდან 7 რეკლამიდან 5 ჩემია მოფიქრებული. ფუ შენი დედა. ციეთ დაგიხედე სპეციალურად. ოი ციდი რამაზე ვჭედა შენი გაყიდული 7 რეკლამიდან. გარანტია, ეხა პირიქით იცის რომ არ გამომართლებს, მაგრამ ვინც ნიაკოს უყვარს, ის ამერიკაშია 5 თვეში ჩამოვიდა, იქამდე ხო არ მოצდება. შენი. გამიყვირდა. სერიოზულად. ჰალო. ვინდი არ გამოსულა? გამოსულა. ეს არ ჭირდება ეხლა ამას ამდენი მარცხნა გავყიდე. ჯერ ზოლი ისეთი ლამაზია. ჯამთელობა გახარებას ის ხო შევიდა. აუ დათუნია.
კაი, თავიდან. გუნს არ შეეხოთ რა ხალხო, ხო? სად არის? ამას კახამ შეეხოთ რა ხალხო. კაი, ახლა ვახები. წაღვრთ. ხო, დედა. კი, დედა. ო, დედა. ის ორჩა და გათამა. არც კიდე და არც ხოდე და და არ შემეპასუხო ეხლა იცოდე. უკვე 5-ისა. აა, ეხლა მე. ო. დიახ. ძე შემა ბომბი შემეკეთო. მედი, მედი ბომბი პიკრევა. თუ მაგარი ხარ. დაბა. მიერთვი, მიერთვით თქვენს ქმარს არა. თქვენ ძმას. ვერც ეწოდება ბომბი დებილო ეს პაჩიარა. ეს ხო სტანისლავსკის კაჩერია. სხვათა შორის ესე მითხრეს, რომ გოდეწოლოგიზე შენ გაქვს ყველაზე. ყველაზე. შენ გაქვს ყველაზე. კარგი ბიზნეს ხედვა. აი, იცი როგორ რეკომენდა იყოს. ის უნდა იყოს აფეთქება სარეკლამო ისტორიაში, სარეკლამო ბიზნესში. მაშინ იცი რა ვქნათ? ძეხვის ნაცვლად დავიჭერ ტროტილს და სლოგანი იყოს ასეთი. რა. მინდა, მინდა როგორ არ მინდა? მაგრამ შენ ხო იცი მე როდის მომწუხარ ყველაზე ძალიან? კაბის და მარცხნილობების და მაკიაჟის გარეშე. სრულად შეშველია. აი მაშინ მომწუხარ შე ძალიან. ჩემზე. ჩემზე. ჩემზე ახვარ რა წე. ვაი მექანიკო მიშველე. ციგ მე უნდა თქო ქმარი მყავს, ხო დაგიძახე თუ არა ეგრევე ჩემთან გაჩდი, არა? აა, გახე, ხომ მშვიდობა. კი, მშვიდობა, მაგ საქანელიდან გადმოვარდი. ა? საქანელიდან გადმოვარდა ჩემი ცოლი? ხო. დაიწყე ხა თავიდან მიდი. თორე აღარ გავიქცევი. კაბი, ეჯუნია, მაინა ხა ხო. მაგძერე ხო? რაკენი თქო. ვერა ფერი ვერ მიხედა. ეტუში. ხო. ისე რო ამბობენ. სხვაზეო, მადა. მოდისო. წადი, წადი. ის არა მე ქათამი. არის ნაცო კალორიული. არ იყო მოიტანე ეს მოწონი ხო? ამოვიდა კაცი. შენი ხალხი ხო მოწონ. ანა ვაქტი. გადმოგვიდა. ჩამ. აშა. ხო. მით დედიკი ჩამ. ხო, მადლობა. დაწეკი. დედი. საჭმელი მოიწა. სახლის სცენა 1 დუბლი 1. გოდე. ნახე რა ინტერნეტში რა მინდებია, გეხოცები რა. კაი, ინტერნეტში. შენ. ესეთი კი რა მინდებია. სახლის სცენა 1 დუბლი 2. ო გეხოცები რა, ნახე ინტერნეტში. სახლის სცენა 1 დუბლი 3. დუბლი 4. დუბლი 5. ეს ამდენი სვიტრები რა გინდოდა? ბათუმში მოდიოდი თუ ბახმაროში? მოიცადე. კონდიციონერი ესე ტემპერატურაზე რა ჩართული? ბახმაროში მასეთ სიცივეც კი არა.
კიდევ კარგი წამოვიღე. ხერა. აი რა არის ახლა? ეს რა? ტონგო. დაი. იმას თავზე გაჩამოვავლა. მოდი და ჭამე მერე. კარგი ეხლა მოიტატა და. რა კარგი ეხლა მოდი და ჭამე. შოცა. ლა. ცუდა ქვემოთ. აჰა. ჩამოვედი და დაისვენე ხა. იდი. თუ მარტის დასაწყისში მაშინ ესე კი დღეს შენ სტუმრად რომ წავალთ ვერ დალევ. რას ქვია? ვერ დავლევ, რას ქვია? ვერ დავლევ. ვერ დავლევ. რას ქვია? რატო ვერ დავლევით? რა? იმიტომ რომ რას ქვია? ამიტომ დაიხურეს. აუ, არა, კოტიკო თმები დამეშლე. მე დაიხურე. თმები დამეშლება. ის როგორი ჯუნტი ხარ რა? აი, ჩემებ ხოლმე რა კაცას აიჩემებ. ნუ აქედან სოკოს ლორს, სოსის და ყველს და თვითონ პიცა შენ შეჭამ და მე მაიონეზს აღარ გავტრიკო? მოიცადე ერთას, მოიცადე. არა, ერთი წამი. არც დამიზნება არაფერი, ესე დადეკი, ესე. აი ესე დადეკი. აჰა. ესე ვერ, აჰა, ხო. კი, კი, ესე დადეკი, ესე. მოიცადე, კარგი შეხედე. 1 2 ვერ მომ ვერ მომ. აბა ერთი დოლი, აი კოტე, ქვარცვასულიერებ, კოტი გეხვეწები და შემდეგაც ქვარცვასულიერებ. უფრო გვიან. უფრო გვიან თქვენ გასულიერებთ. აუ რა შემოაფარა. რა კი? გადამიხრონკიალას. ვერ კრედიტ მაგის და დასვათი. შეგონი დაწყებულიყო. ოღო, ოღო, გადაღებს რატოა ეს სისტემი? ციდან აღერებს მიკეთებს. ძუდუკს ფონ. საოხრეს. შევა. მოძრაობ. არა, ისაც ის უნდა მიგე მაგრები. და რომ ვერ არ ჩემნა. ხარ გაგვეთიშან. კაცი, კაცი. უგემრიელესია და უნოყიერესი. რა თქმა უნდა, ძვირფასო. ეხლა ეს ხომ სიურპრიზის ძეხვია. ამას ხომ ამოჭრით ის. საყვარელო. შემცივდა. ქცივა? ძალიან. გურგრძნობ თავს. გადასარევად. გავთბი. რა დიფონდ? ამოუჭრით, ამოუჭრით. ამოჭრით. ამოჭრით. ეს გამოიწვია. ეს ამაგარ გამოსცა წეში.